სად არიავდე ხარ ჩემი შვილიშვილინა? ვერ ავიპოვე და რა ვქვა. წავალ ერთი სოფელში გადავალ, ვნახავ რა ხდება იქით. წავედი თუ არა. ტყეში. ვაიმე გოგო სად არის? 2-3 ვიდეო. ვაიმე მგონი აქედან მოდის ხმა ისვის. ბაბუ! ო შვილო ხო აქა ხარ? აუ მოსულა. მოდი შვილო უნდა გნახო აღარა ძალიან. რა ვახარ ჯიგარსო. ფუ. წამო ერთი სოფელში აქ ჩემი ძმაკაცი უნდა ვნახოთ ვალე რა არის დიცხვირიანი. ყველა დიცხვირიანები არიან, მაგრამ სამოდი ერთ უნდა ვნახო. უფ, დედა წელი მტკივა შვილი. გაგიზილა მე. ეს ოქროსის რომ აჩუქე, მე მაგის მერე ჩაკარგა. უშე გეიხარე თუ დამიზნო, წამო. ელგუჯა, ვალე რა სადაა ხო არის? რა ვიცი, ვეღარ იქით არახე. ხო, კაი დავა. ელიდე. ნუ რტყავ, ელგუჯასა თუ არა, რო ყავ გეკიდებიან მე ნახა. ვალე რა. ვალე რა. ზვიადი ვალე რა სად არის? იქით არის, იქ ქვევით არის, ხო, კაი. ვაიმე, ვა! ვაიმე, წელი. წამო, ვალე რა. ბალას ყალში ჩავტყდე. ვალე რა ბიჭო. აა და სმირა, ჩამევიდა ჩემი შვილიშვილი, გეიცანი. მოდი ბიჭო. მანახე ეს ყირები მეიტანე ახალ და მოდი მანახე ბიჭო. მანახე რა შენ. ხო, გეიცანი. ვალე რა. გამარჯობა შვილო, მე ვალე რა ვარ და შენ რა ქვია? გიორგი. გიორგი. ხო, კაია, წამოდი შვილო, უი, ეს რაიმე ჩამოგიტანე. წამოდი შვილო აქეთ ახ. კაი, წამოდი ბაბუ, წამოდი. წევიდე ჩემთან ეს თივა წამეიღო თუა პური არა მაქვს ახლა უნდა გავაგებო. თივა. ხო, აბა არა მაქვს. აი, შენ უწვალე ნუ. ვერ იზავ. მანახე დამიგდე რამდენი ცალი გაქვს. ერთი ცალი. ერთი ცალი გაქვს ბაბუ, წამო, წამო. წარიმედი შენ კაი ოთახი მოგიწყიქა. წამო ეს უი დედა. საღა შემიძლია ამდენი ხანი ბოდიანი ვალერა. ვალერა. გიორგა. გამეიძი. ეს არ გინდა? რა. ესენი. აუ, ჩავალი ბაბუ. ვაიმე ამოდი შვილო. ეჭუწე. კი. ვალერა შედი ბოსტანი წევიღებე და ამას დაღითესავ ისევე რაღაც მომცა. ჰა. მეც ევიღე. ახა. ვაიმე ბაბუ შენ თხრებით მომივიდა არ მინდოდა. ვაიმე ვიხჯობი. ადი. მადლობა შვილო, მადლობა. კარტოფილი წევიღოთ. კი, წევიღოთ, აი რა. უ, ბაბუ. არა ბიჭო. ვეღარ მოუტვინე მაგდენი რო არ იჭმევა. ვაიმე, ეს რა არის? რაღაცა ტელეფონში რაღაც ამოგვიდო, მეც გამევიდე. არ მინდა მოდი გავაგზავნო. ვაიმე, ჩიკინი ამოიყვანე, ჩიკინი. ჩიკინი. წყალშია, ჰოპ. ადი. ბიჭი, ჰოპ. კაი, წამოდი შვილო სახლში. გაჩი აქედან გამოვალე. სად ხარ ბაბუ? აქა ვარ შვილო, აქ წამოწევაი თუ არა, შორია ჩვენ სახლთან. კარგად ელგუჯა, კარგად. მუა. საით მივდივარ ბაბუ? ვაიმე შვილო, მომკიდე ხელი თუ არა ვეღარ დამჭირე რა. აღარ მცალია ზემო. სად ხარ? ზემოთ ამოდი შვილო. აქა ვარ. წავალ მე და დამეწიე. ვაიმე. ადი. მოხვედი. კი. უკანა გამომყევი ასად არ წახვიდეს თუ აქ. ვაიმე, სად მივდიოდი გო? აქ ზომბი არამე რო შეხვდეს, მოდი მალე. მაგრამ რა ზომბი უნდა შეხვდეს ამ სოფელში დაცულმა ყველაფერი დავწარმე აქ ვერ არ შეიძლება. ხვალე ბოსტანი უნდა ავაშენო, იმიტომ რომ ელგუჯასაც ზვიად ისეთ მე თქვენ დაგეხმარე ბაბუ. აშენებაში ხო უნდა დამეხმარო აპარა, ისა იმათა რო პარა ხოლმე ახლა წარავკია რო ვარ ხოლმე მე თვითონაც ხო უნდათ იმათა და ვეღარ აღწვენია უკვე. წამოშემო. მოვბრძანდით ჩვენ ახალ სახლში. გაიძე? წამოდი ახლა უნდა დავიძინოთ. ბაბუ, ყველა გინდა მასაჟი. მიდი გამიგეთიება თუ გამიგეთიება. მიდი. უი უი უი, რა კაია, რა კაია. უფ, რა კაია. წამოწევა ახლა უნდა ავაშენოთ რაღაც. ჰა. მე კი არ გაქვს სართული. მერე ავაშენოთ. კარგით, დღეისათვის ეს ჩემი ბავშვი ჩამოვიდა ისა ქალაქიდანა და მერე ხვალ დაგემშვიდობებით ახლა და ხვალ შემოხვალ ჩვენ. ნახვამდის. ნახვამდის.